რამდენიმე დღის წინ საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი შრომის უსაფრთხოების შესახებ. რა შეიცვლება ამ მიმართულებით კანონის ამოქმედების შემდეგ, როგორია უცხოური გამოცდილება და შეგვიძლია თუ არა ამ გამოცდილების გაზიარებით გავხადოთ შრომა უსაფრთხო? სამოქალაქო აქტივისტი ლაშა მესხი გვესაუბრება რთულად თემის შესახებ. ლაშა, მოგესალმებით. მოგესალმებით, ლაშა. გამარჯობა. დიდი მადლობა ჩართვისთვის. ლაშა იმყოფება ახლა გერმანიაში, ზუსტად ამ გამოცდილების მისაღებად. კონკრეტულად ვის შეხვდა, რაზე ისაუბრა და რამდენად გამოსადეგარი იქნება ეს გამოცდილება, ამის შესახებ ის რა თქმა უნდა თავად ისაუბრებს. მოგესალმებით, გამარჯობა. ამჯერად პრაღაში ვიმყოფები, გერმანიაში გახვდით ბუნდესტაგში. სვანეთა მოძრაობის წევრი ვხდი, გერმანიის პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის სპიკერს. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო და მინდა ვთქვა ერთი მარტნეს, თქვათ, კარგი ინფორმაცია მივაწოდო მათთვის, ვისაც აინტერესებს ეს ყველაფერი, რომ რეალურად რიგითი წევრიდან დაწყებული გერმანია იქნება თუ სხვა ევროპული ქვეყანა იქნება, პირადი კონტაქტებიდან და პირადი გამოცდილებიდან მომხდარ ყველაფერს. აბსოლუტურად ყველა საკითხზე ინფორმირებული არიან, აბსოლუტურად ყველაფერს ადევნებენ თვალყურს და აქვთ ძალიან პოზიტიური განცდა და პოზიტიური მოლოდინები ჩვენი ქვეყნის ევროპულ ევროატლანტიკურ მომავალთან დაკავშირებით. ეს არის უმნიშვნელოვანესი და ეს არ არის ცარიელი სიტყვები, ეს უბრალოდ ნებისმიერ, ასე ვთქვათ, ჩვენ რომ საუბრობთ ერთმანეთში, თქვათ, ან მე რომ ვესაუბრები იმას, აი ამ საუბრებშიც კი ნახლად ჩანს ჩვენი კურსი, ჩვენი პროდასავლური, პროევროატლანტიკური კურსი არის უალტერნატივო და დიახ, ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი მეგობარი, ძალიან ბევრი გულშემატკივარი საზღვარგარეთ, ევროკავში, ევროკავშირში, ჩვენს რეალურ ოჯახში. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ამ ყველაფერს საკუთარი თვალით ხედავ, ლაშა, ალბათ ყველა ქართველისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციაა, რომ ევროპაში საქართველოს ძალიან კარგი თვალით უყურებენ, მაგრამ სანამ ევროპაში ჩვენ ესეთ სრულუფლებიანი წევრები ვიქნებით, ალბათ ძალიან ბევრი ისეთი საკითხები გვაქვს. დასაკმაყოფილებელი ერთ-ერთი მათგანია შრომის უსაფრთხოება, რომელზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ჩვენს ეთერში და შესაბამისად ამ კუთხით როგორ შეიძლება ევროპასთან საქართველოს შედარება, რა შეიძლება მივიღოთ მათგან გამოცდილება და რა არის ის თავარი, რაც საქართველოს უნდა დააკმაყოფილოს. აბსოლუტურად სწორი დასმული შეკითხვა არის და აბსოლუტურად ეს თქვენ სწორად უყურებთ ამ საკითხს, თქვენი ტელევიზია, თქვენი გადაცემა, თქვენი პროექტი, ეს არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ წლების შემდეგ მედია და საზოგადოება ამ პრობლემაზე ხმამაღლა ალაპარაკდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვფიქრობ, რომ უახლოეს მომავალში ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ, თუმცა რეალურად ჩვენ დრო ნამდვილად არ აქვს, იმიტომ რომ 1000-ზე მეტი ადამიანი ყოფს ამ დაღუპული ან გადასული და ეს არის ყველა წარმოუდგენელი რაოდენობა ადამიანების ამ საკითხზე ჩვენ ვისაუბრეთ ბუნდესტაგში. და მთავარი რაც არის ისიც არის მთავარი ევროპის პრინციპი და არა ვთქვათ რუსეთის ან სხვა ქვეყნების, მთავარი ევროკავშირის და ევროპული ოჯახის მთავარი პრინციპი არის, რომ ადამიანები მთავარი ღირებულება. შესაბამისად აქ არის ადამიანის სიცოცხლე და საუბარი და სახელმწიფო მაქსიმალური უნდა გააკეთოს, რომ ადამიანის სიცოცხლე იყოს დაცული, ადამიანის შრომის უფლება იყოს დაცული და ეს ყველაფერი ნაბიჯ-ნაბიჯ რა თქმა უნდა არის მისაღწევი და ეს ნაბიჯ-ნაბიჯ არ უნდა გაიწელოს წლები, იმიტომ რომ უკვე მართველი ძალა უკვე მეექვსე წელია ხელისუფლებაშია და ვეღო ის გავიარეთ, იმას უთხრავარი იმ ცხრაწლიან რეჟიმს ქართულმა საზოგადოებამ, ეხლა დრო არის ცვლილებების, დრო არის სწრაფი მოქმედების, რომ ჩვენ ადამიანები არ დავკარგოთ სამუშაო ადგილებს. ეს არის ორჯერ ორი ცვლილებების შესახებ რომ ვისაუბროთ. დიახ, ზუსტად კანონპროექტის შესახებ მინდოდა მეკითხა, რამდენად არის ეს წინ გადადგმული ნაბიჯი, მისი მიღების შემდეგ ჩვენ მაინც ვიხილეთ რამდენიმე სამწუხაროდ სამუშაო ადგილზე ისევ რამდენიმე გარდაცვლილი ადამიანი, ამიტომ ბოლო ფაქტი გუშინ წინ ბათუმში დაფიქსირდა ახალგაზრდა მამაკაცის სიკვდილი. დიახ, ამიტომ შეგვიძლია თქვა რა შეიცვლება და რამდენად გამკაცრდება რეგულაციები ამ მიმართულებით კანონის ამოქმედების შემდეგ. იცით, არის ეს შრომის ინსპექცია და ზოგადად კონტროლი ამ მიმართულებით არ არის რაღაცა ჯადოსნური ხელი, რომელიც ერთი მოქნევით ყველაფერს მიუბარებს. თუმცა ეს არის, აი რაზეც მთავრობა წავიდა და დათმობას ბიზნესთან, ეს არის სულაში წვეთი, ეს არაფერში არ არის საკმარისი და ეს რა თქმა უნდა იმ წარე რეალობას თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ და მე მინდა მივსამძიმო ბათუმში გარდაცული მუშის ოჯახს. ეს არის წარმოუდგენელი ახალგაზრდა ხალხის სიცოცხლე, ჯანგომიც ავსე ხალხი, ჩვენ გვეცლება ჩვენი რეალური იმის ადამიანები, ვიზებ დგას ჩვენი ეკონომიკა. ეს არის წარმოუდგენელი, ხო? ამიტომ საჭირო არ და კიდევ ერთ და კიდევ განმეორდები, რომ ამ ადამიანებმა ჩვენმა მართველმა ძალამ ერთხელ და სამუდამოდ
უარი უნდა თქვას ბიზნესთან სირაქლემას პროზაში ყოფნას. მინდა მორჩეს ბიზნესთან წაკუზვა. ამ თავრობებს და ნებისმიერ ყველა თავრობის პრობლემა ეს. საგულისხმოა კიდე ერთი ფაქტი, კახი კალაძის განცხადებას გავიხსენებ, როცა მე არ მახსენდება უახლოესი რამდენიმე წლის განმავლობაში უმოგლეს თანამდებობის პირისპირ მსგავსი თქვა ციტყვები, როცა თქვა საუბარი იყო ჯარიმების გამკაცრებაზე, თუმცა აქაც მარტივი რაღაც არის, რომ განცხადება არ უნდა დარჩეს განცხადება. და აუცილებელია რომ რამდენად თვლით რომ შესრულებადია ის პროცესი რაც თბილისში დაიწყო და დიახ ის 30000 ლარიანი ჯარიმები რამდენად შეცვლის სიტუაციას არის ეს გამოსავალი დიახ ეს ყველაფერი თან იმის გათვალისწინებით რომ ბიზნეს სექტორი ამის წინააღმდეგია და ისინი აპროტესტებენ და ისინი ითხოვენ რომ არ ამოქმედდეს ეს ჯარიმები კი ბატონო მე პირადად ჩართული ვიყავი კანონ პროექტის განხილვაში და ძალიან კარგად ფუკურები როგორ კბილებით იცავდა ბიზნესი თავის ინტერესებს და კბილებით იცავენ ადამიანები, რომლებიც პარლამენტში შევიდნენ ბიზნესიდან, საკუთარი ბიზნესის დასაცავად და ამ შემდეგ ხა ეგ გავლილია ვიცით ეს ყველაფერი, რომ ამ ქვეყანაში ძალაუფლებას აქვს ბიზნეს და პოლიტიკას და ესენი არიან ერთმანეთში შეზრდილი. და ეს წლები ეს არ არის მარტო 1 და 2 დღის ან 1 და 2 მთავრობის პრობლემა, ეს ხდება ზოგადად. ეს მე ჩემი აზრით ესაა რა ჩვენი რეგიონალური სცენა და არა მარტო საქართველოს სამწუხაროდ. ხო და ამას ვამბობ რომ ჩვენ თუ ჩვენი გზა არ არის ვთქვათ რაღაცა პროგრესული გზა არ არის ჩვენი გზა ის რომ ჩვენ გვინდა რომ ადამიანები გეხოცებინენ ეს გზა ჩვენი გზა არ არის ჩვენი გზა არის ევროპული გზა და ევროპაში ნებისმიერ პატარა მშენებლობაზეც ახლა როდესაც გამოვიარე რამდენიმე ასეული კილომეტრი ნებისმიერ პატარა მშენებლობაზეც კი ადამიანის უსაფრთხოება და სიცოცხლე უმკაცრესად გაკონტროლებული უმკაცრესად მნიშვნელოვანი ადამიანის სიცოცხლე უმკაცრესად არის რა თქმა უნდა წარმოუდგენელი არც ერთი ეკონომიკური და არც ერთი ფინანსური მოგება არც ერთი კაპიტალი ჩანდაბამდე გზაქონია ყველა ფინანსურ პრივილეგიას თუ ადამიანები ჩვენ დაგვეღუპა ჩვენს ქვეყანაში ესა წარმოუდგენელი ძალიან დიდი მადლობა მოკლედ ერთი რაც იტალი გინდა რომ ვაი შეხვედრასთან დაკავშირებით მეც გამიკვირდა სიმართლე გითხრათ როდესაც გადავატონ მარგარეტ ბაუსეს შევხვდი გერმანიის პარლამენტის წევრს მან მე სხვადასხვა კითხვებთან ერთად მკითხა არჩილდა ტუნაშვილზე მკითხა საქართველოსი რუსულ ოკუპაციაზე და ეს არის ერთგვარი პრობლემა რომელიც ალბათ ყველანი უნდა შევთანხმდეთ აქ ჯანდაბამდე გზაქონია ყველა პოლიტიკურ მიმართულებას იქნება ეს მემარცხენეობა მემარჯვენეობა შუაშისტობა ამისტობა თუ იმისტობა ოკუპაცია უნდა მოშალოს სხვარი ყველა პოლიტიკურ გემოვნებაზე და ჩვენ ყველა უნდა ერთად დავგმოთ და ერთხელ და სამუდამოდ უნდა განთავისუფლდეთ ამ ჭირისგან რასაც რუსული ოკუპაცია რუსული ჩექმა რუსული ბედურება ქვია რაც ჩვენ ქვეყანას წლებია თავს დაწიანებს და იდეოლოგია სამწუხაროდ რომელიც მაინც არის ადამიანი კარგად ადამიანი დიახ აი მე კიდე ერთხელ მიგაპირდა რომ ის ხომას ოჯახი თითქმის ერთი თვე ელოდებოდა ეს იყო ჩვეულებრივი ეს ვთქვათ პროვოკაცია რუსეთის ხელწერით და ესაც მოხდა ანალოგიური ფაქტი და ძალიან გახშირდა მსგავსი ტიპის შემთხვევები. ლაშა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავი ჩვენი სტუდიაში. ლაშა მესხი, სამოქალაქო აქტივისტი იყო პრაღიდან ჩართვაზე ჩვენთან და მოშიდობებით.